დიახ, ჰაჰაჰა. ეს ბლიპი სასაცილოა, მაგრამ იქნებ ეს საკმარისია უკვე? თვალებს დასვენება სჭირდება ცოტაც და ახლა სოდის ვულკანი იქნება. მაგარია, დაღლილი ვარ, სიჩუმე მინდა. იქნებ ერთი ფინჯანი ჩაი? კარგი, ამელკა. ბლიპი ცუდი არ არის, მაგრამ ცოტა დავისვენოთ. მოგვიანებით მეც ვუყურებთ. კარგი, მაგრამ შემდეგ დავასრულებთ. წამო ჩაიდანი დავადგათ. ლეო, გამარჯობა. გამარჯობა. ბლიპი, მართლა? ბავშვებისთვისა, ფლორა, იქნებ საფენებსაც ატარე? სასაცილოა. ბავშვებისთვის არ არის, ბევრ საინტერესო რამეს ყვება. შენ კი უბრალოდ სულელი ხარ, ლეო. ყველას თავისი გემოვნება აქვს. ეს საგანმანათლებლო არის. კარგი რა არის მან საინტერესო? ბუბების კოშკი ააშენე, კოზი დაიჭირე. დინოზავრები, კოსმოსი. შენ კი, ლეო, მთელი დღის განმავლობაში მხოლოდ თამაშებს თამაშობ. თამაშები ისეთი ქრინჯობა არაა, როგორც ბლიპი. შენ თვითონ ხარ კრინჯი. ისეა შექმნილი, რომ ყველა გაერთოს. 5 წლამდე ასაკის ბავშვებისთვისაა. ეჭვიანობ, რომ ის პოპულარულია და შენ არა? კი, შურს, ყოველთვის კლოუნზე ვოცნებობდი. კარგი, რაც გინდათ, იმას უყურეთ. წამოდი ჩაიდავლიოთ, მაგრამ ბლიპის მოგვიანებით დავასრულებთ. გევრიელი ჩაია, როგორც გიყვარს. ხოდა, რაზე ვსაუბრობდი? გახსოვს სარა, მეზობელი ეზოდან? ეს კაბა გუშინ იყიდა, კაშკაშა ვარდისფერი, მსხვიალა, წარმოგიდგენია? მარდარია. შენც მოგეწონებოდა. მაღაზიაში წავიდეთ, რამე ვცადოთ? არ ვიცი. საერთოდ მისმენ? კი, ვარდისფერ კაბასთან დაკავშირებით ამბობდი. კარგი, იქნებ ფილმს უყუროთ? ან მუსიკას მოусმინოთ? ფლორა. რა? შეწყვეტი ამ ბლიპის ყურება. საუბარი მინდოდა. ასე რომ, მე გისმენ. შენ საერთოდ არ მელაპარაკები, არ გაინტერესებს. საინტერესოა, უბრალოდ ბლიპი, იცი რა? გონი წავალ. კარგი, რამეს გავაკეთებ? დღეს მას კრისტალურ სიზუფთავემდე გავრეცხავთ. ჰეჰე, წავიდეთ. ახლავე მოვკლავ მას. ხელს ხომ არ გისლი? არა, შემოდი. რამე მოხდა? კი, ფლორას რაღაც ჭირს. ისევ ბლიპი? ბოლო რამდენიმე დღეა უყურებს. არც მასთან ერთად ნორმალური საუბარი შემიძლია და არც ფილმის ყურება. კარგი, გითხარი რომ ეს ბლიპი ბოროტია. კარგი რა, ლეო, ჩვეულებრივი ბლოგერია ბავშვებისთვის. ფლორა ცოტათი გაიტაცა მან. ინტერნეტში წავიკითხე მის შესახებ, ასეთი მარტივიც არ არის. და რას ამბობენ? კარგი, რომ ღამით ტაბლეტს იღებს და ბავშვებს ჭამს. რომ ზოგიერთი ბავშვი, რომელიც ბლიპის ყურებისას უცნაურად იქცევა, ზომბებს ემსგავსებიან შემდეგ. ზომბები? ეს სისულელეა. ბლიპი უბრალოდ ჯამბაზია. არ ვიცი, თითქოს ვიდეოში რაღაც შეტყობინებები აქვს. 25 კადრი. 25 კადრი? ძველი ისტორიებია. ფლორა კი არც ისე პატარაა, რომ მამაში გაეხვეს. არ ვიცი, ამელკა, უბრალოდ უცნაურია. უბრალოდ ბევრ საშინელებათა ისტორიას აერთიანებ. ეს უბრალოდ ვიდეოა. მეც არ ჯერა, მაგრამ უნდა აღიარო, რომ ფლორა უცნაურად იქცევა. მართალია, ის მან ძალიან გაიტაცა. იქნებ თვალყური ადევნო მას, ყოველი შემთხვევისთვის. გონი მართალი ხარ, არა იმიტომ რომ ამ სისულელეების მჭერა, მაგრამ ჯობია მაინც ფრთხილად ვიყო. სწორედ ამაზე ვსაუბრობ. ფლორა, რას აკეთებ? ბლიპის ბაფთას ვაკეთებ. რატომ გჭირდება ბაფთა? კარგი, მინდა ბლიპის მსგავსი ვიყო. შარვალსა და ლურსპერანგს ვიყიდი, ზუსტად ბლიპს დავიმსგავსები. ფლორა, საყვარელია. კარგი, მაგრამ არ გონია რომ ზედმეტად გაგიტაცა მან? არა, მინდა ჩემს კუმირთან უფრო ახლოს ვიყო.
იცოდით რომ ბლიპს მალე ფანებთან შეხვედრა ექნება? ფანებთან შეხვედრა? კი, და აუცილებლად უნდა მივიდე იქ. ის სხვა ქვეყანაში ცხოვრობს, იქ ვერ მოხვდები, სისულელეა, ვერაფერი შემაჩერებს. და როგორ მოხვდები იქ? თვითმფრინავით, რა თქმა უნდა. ხო, ეს ძვირია. გავყიდი ჩემს ნივთებს, პლანშეტს, თოჯინების კოლექციას და ველოსიპედსაც კი. მზად ხარ რომ ყველა შენი ნივთი გაყიდო რაიმე სახის შეხვედრისთვის? ბლიპის გაცნობისთვისაა. დიახ, ეს ჩემი ოცნებაა. ფლორა, მომისმინე? არა, თქვენ მომისმინეთ. არაფერი გესმით. ბლიპი ეს რა? ჩემი სიცოცხლეა. ფლორა, ეს უბრალოდ ბლოგერია. ადამიანზე ასე ვერ გაგიჯდები. უბრალოდ ჩემი გშურთ იმის რომ მე ჩემი კუმირი მყავს. ფანების შეხვედრაზე მივდივარ. ვერავინ შემაჩერებს. რა იყო ეს? როგორც ჩანს, ჩვენი ფლორა შეპყრობილია რაღაც უნდა გავაკეთოთ. მარცა გაყიდის ის თავის ნივთებს. და ის სხვა ქალაქში გაფრინდება მარტო. ეს საშიშია. როგორმე უნდა გადავატანიოთ ყურადღება. მას მხოლოდ თავისი ბლიპის ხმა ესმის და მას ხედავს. იქნებ სადო მისი სხვა რამით დაინტერესება? მაგალითად რი? რა მოსწონდა მანამდე, სანამ იმ ჯამბაზზე არ გახდებოდა დამოკიდებული? უყვარდა ხატვა. მოიცა. სადღაც ნახატების წვეულიც კი ქონდა. სულ ესაა, შეგვიძლია მისთვის ახალი საღებავები და ფუნჯები და ეს ვიყიდოთ. კარგი იდეაა. ახლა ხან ვიყიდე ახალი ფუნჯები, სულ ახლები. ფლორა, ჩვენ აქ და ვიფიქრეთ? ჩვენ გადავწყვიტეთ, საჩუქარი მოგცეთ. კი. გახსოვს ხატვა რომ გიყვარდა? მადლობა. რამე მოხდა? კი, მოხდა. ყველა ნივთს რომ გავყიდი, მაინც არ მექნება ბილეთის ფული. ბილეთებისთვის? ო, ფანების შეხვედრისთვის. ფლორა, ეს სამყაროს დასასრული არ არის? კიდევ ბევრი შეხვედრა იქნება? არა, არ იქნება. ეს ერთადერთია და მე ძალიან მინდოდა ბლიპის ნახვა. კარგი, არი დარდო, ფლორა. რამეს ჩვენ მოვიფიქრებთ. კი, ფლორა, შეიძლება ეს ბლიპი არც ისე საინტერესოა. საინტერესო და საუკეთესოა. და მისი ტელეფონის ნომერი ვიპოვე. კარგი, დავურეკავ. როგორ გაიგე მისი ნომერი? ინტერნეტში ვიპოვე. კარგი, დავურეკავ და მოვა. მე ასე არ ვფიქრობ. ის მოვა, ყველაზე ერთგული გულშემატკივარი ვარ. უცნაური ნომერია. ეს რეალური არ არის. ფლორა, შეიძლება საშიში იყოს. აქ საშიში არაფერია. ბლიპი დამეხმარება. ფლორა, ჩვენ შენი მეგობრები ვართ და არ გვინდა რომ უსიამოვნებაში კი, გაეხვიო. ფლორა, ეს ნომერი საეჭვოა. თავადაც დააკვირდი. აქ 3-6-იანია. კარგი, არ დაურეკავ. ეს კარგია. ჯობია ჩემი პორტრეტი დახატო. მითხრეს რომ ძალიან ფოტოგენური ვარ. პორტრეტსაც კი მუშაობს? მოდი, შევამოწმოთ. კარგი, მეც მინდა ხატვა. წავიდეთ. კარგი. წავიდეთ. კარგი. ლეო, შვიდად დაჯექი. თორემ შენი მსგავსი არ იქნება. თითქმის დასრულებულია. შემიძლია ვნახო? არა, ჯერ ადრეა. ძალიან კარგად აკეთებ. კარგი, წყალს მოვიტან, მალე დავბრუნდები. მიდი, წადი. როგორც ჩანს, იმუშავა. კი, ხატვა ყოველთვის ამშვიდებდა. იქნებ ეს ბლიპი დაივიწყოს. ალო, ბლიპი. ფლორა, მოუთმენლად ველოდებოდი შენს სარს. ალო, გინდა ჩემი ნახვა, ფლორა? გინდა ჩემთან თამაში? კი, ბლიპი, ძალიან მინდა შენი ნახვა. დამელოდე. ფლორა დიდი ხანია წავიდა. ნუ ღელავ, იქნებ ტუალეტში წავიდა? შეიძლება, მაგრამ მაინც უცნაურია. ნუ ღელავ, ის ბლიპის შეხვედრაზე არ წავა? მაინც კარგია, რომ მასზე ფიქრი მოიშორა. კი, მალე ამ ჯამბაზზე სიზმრებს ვნახავ. იმედი მაქვს, ხატვა დაეხმარება მას. ეს უკვე დაეხმარა.
ლეო. რა? და რა არის ეს? ჯანდაბა. მან თქვა რომ შენ გხატავდა. კარგი, საერთოდ არ მომწონს. ის გზაშია, მალე აქ იქნება. ვინ? ფლორა, რა მოხდა? ბლიპი, მე ველაპარაკე მას. ის მალე აქ იქნება. ფლორა, მას დაურეკე? კი. და მან მიპასუხა და თქვა რომ ის მე მელოდებოდა. ფლორა, ეს ნამდვილი ბლიპი არ იყო. ეს რაღაც ხუმრობაა. არა, ის ნამდვილია. მალე მოვა და ჩვენ ვითამაშებთ. Yes! ფლორა, დამშვიდდი. არავინ არ მოდის. არა, ის მოდის. ის გზაშია. შენ უკვე გადახვედი. შენ უკვე ყველა ზღვარი გადაკვეთე. ასე რომ ბლიპისთან შეხვედრისთვის უნდა მოემზადოთ. რა უნდა გავაკეთოთ ახლა? არ ვიცი, თითქოს ის ილუზიებშია. ძალით უნდა შევაჩეროთ? ეს მხოლოდ გაუარესდება. კი, ასე მხოლოდ გაბრაზდება ჩვენზე. კარგი. შეგვიძლია უბრალოდ დაველოდოთ? რას გულისხმობ? კარგი, ის ფლიპის მოსვლას ელოდება, მაგრამ რა თქმა უნდა, ის არ მოვა. მერე რა? ის მიხვდება, რომ არავინ მოდის და დამშვიდდება. ის თავად მიხვდება, რომ ეს ხუმრობა იყო. ფიქრობ, რომ ეს გამოვა? კიდევ რა ვქნათ? ის არ გვისმენს. მართალი ხარ, ის ამას გადაიტანს. გგონია დიდხანს გაგრძელდება ასე? იმედია არა, ერთი საათი გავიდა. ნეტავ მიხვედრილიყო, რომ ის არ მოვიდოდა. არ მეგონა რომ რომელიმე ბლოგერს შეეძლო ასეთი პრობლემის შექმნა. ის აქ არის. Yes! ფლორა, გაჩერდი. სად მიდიხარ? ვინ დაინახა? მან იქ? არ ვიცი, იქ არავინაა. როგორც ჩანს, ის დაიბნა. ფლორა, რა ხდება? ის აქ არის. ბლიპი, ის აქ არის, მაგრამ ის აქ არ არის. ის სადღაც ახლოს არის. მე ვნახე, იქნებ უბრალოდ არ იცის. მოიცა, გონი რაღაც მოვიფიქრე. მოდი სიურპრიზი მოვუძღოთ. სიურპრიზი? დიახ, ყველანაირი ბუშტები. საკმარისი დრო გვაქვს? ის უკვე ეზოშია. წარმოიდგინე, რა ბედნიერი იქნება. კარგი, მაგრამ სწრაფად. ფლორა, დეკორაციებით სავსე ყუთს მოიტან? კარგი. რაღაც უნდა ვქნათ. ის თავისი ბლიპის საპოვნელად გაიქცევა. კარგი. იქნებ სადმე ჩავკეტოთ? სად? არ ვიცი, მაგალითად აბაზანაში. და თუ ის განაწყენდება? ჯობია ეწყინოს, ვიდრე სახლიდან გაიქცეს. კარგი, ვიწყებთ? კი, რა თქმა უნდა. წავიდეთ. კარგი, მისმინე ფლორა. მოიცა, გონი ფორთოხლის არომატის გელი გქონდა. კი, რატომ? შეგეძლია მოიტანო? გთხოვ, რადგან ჩემს ხელებს წებოსუნი ასდის. მოშორება მინდა. კარგი, ერთი წამი. დარწმუნებული ხარ, რომ ეს კარგი იდეაა? სხვა ჯერ არ არსებობს. ჰეი, რა საკეთებთ? ბოდიში, მაგრამ ეს აუცილებელია. არა, გამიშვით, ბლიპისთან შეხვედრა მინდა. ფლორა, დამშვიდდი. მოგვიანებით გამოგიშვებთ. ეს ყველაფერი შენივე კეთილდღეობისთვისაა. გამიშვით. ჰეი! ღმერთო ჩემო, ეს შეუძლებელია, რა ვქნათ? არ ვიცი. ტელეფონი ავიღოთ? გამარჯობა. ალო, უკვე აქ ვარ. კარები გააღეთ. რა თქვა მან? ის უკვე აქ არის. კარგი, ამელკა, დამშვიდდი. ეს უბრალოდ ხუმრობაა. დიახ, გააღეთ. ეს ბლიპია. პოლიცია უნდა გამოვიზახოთ. დაიჯერებენ, რომ ფლორაზე კლოუნი ბლოგერი ნადირობს? ესენი ერთგვარი ტელეფონის თაღლითები არიან. დაივიწყეს, დაბლოკე ის, და სულ ესაა. და ფლორა? დაჯდება, დამშვიდდება და გარეთ გავუშვებ. კარგი. დავბლოკავ მას. როდის დამშვიდდება ის? გონი დაახლოებით 30 წუთში გავუშვებთ. რა ნახე იქ? ლეო, ის აქ არის. ვინ? ლიპი. სად?
იცი მე ნამდვილად არ მჯერა ამ მთელი მისტიციზმის, მაგრამ ეს ნამდვილი ბლიპი ვერ იქნება. და ვინ არის ეს? ალბათ ვიღაც გიჟია, ტელეფონის თაღლითი. გადაწყვიტა რომ ადვილი მსხვერპლი იპოვა. ასე ფიქრობ? და კიდევ რა, პოპულარულ ბლოგერს არ შეუძლია უბრალოდ სახლში თავის ფანებთან მივიდეს. და რას ვთავაზო? ჩვენ მას უნდა გავუმკლავდეთ. კარგი, რა მოხდება თუ ის მართლა გიჟია? გვაქვს არჩევანი? აბა სად არის ჩემი ბიტა? ჰეი, შენ! კი, შენ, გამოდი გარეთ. ვიცით რომ ნამდვილი არ ხარ? წადი, თორემ პოლიციას გამოვიძახებთ. კარგი, მართლა ბლიპი ხარ? ჩვენ შენი ფანები ვართ სინამდვილეში, მაგრამ უბრალოდ იცი ეს ცოტა მოულოდნელია. რომ გწოდნოდა რომ ნამდვილი ბლიპი მოვიდოდა. კარგი. როგორ მოხვდი ჩვენს ქალაქში ასე სწრაფად? თქვი რამე. ამელკა, გაიქეცი. ეს ადამიანი არ იყო? ეს იყო მონსტრი. საშიში. აქედან უნდა წავიდეთ. და ფლორა, ჩვენ არ შეგვიძლია მისი მიტოვება. რა თქმა უნდა, მასაც წავიყვანთ, სწრაფად წავიდეთ. ფლორა, ჩვენ ვართ, გვიპასუხე. ფლორა, ვიცით რომ ბლიპი ურჩხულია, ის საშიშია. ახლავე უნდა წავიდეთ. ფლორა, ის აქ არ არის. მაგრამ როგორ? ჩავკეტეთ. გაქცევას ვერ შეძლებდა. როგორც ჩანს ეს ბლიპია. როგორ მოხდა ის აქ? სად არის ფლორა? გაიქეცი. სადაა ფლორა? იქ ეპის გაიტაცა. კარგი, წინაკარი უნდა დაგვეშურა. ეს ნამდვილად რა ასეა. უნდა გავაკეთოთ ახლა? როგორმე უნდა მოვიშოროთ იგი, მაგრამ როგორ? არ ვიცი, იქნებ მასთან მოლაპარაკე მოვცადოთ. ხუმრობ? მისი კბილები ნახე? არა იღო. რა მოხდება თუ ეს ფლორა? გამარჯობა. გამარჯობა, ამელია. ვინ არის ეს? მე ვარ, ბლიპი. თამაში მინდა. რა გინდა? მინდა ყველამ ჩემთან ერთად ითამაშოთ. სახალისო იქნება. ხასიათზე არ ვარ. ფლორას დაგიბრუნებთ. თუ ჩემთან ითამაშებთ. რა გინდა რომ ვითამაშოთ? სოდისგან ვულკანებს გავაკეთებთ. სოდის ვულკანები არ გიყვარს? არ დაეთანხმო. ჩვენ ამაზე ვიფიქრებთ. იფიქრე. დიდხანს არა. ფლორას შეიძლება მობეზრდეს. მისი ნდობა არ შეიძლება. ვიცი, მაგრამ რა უნდა ჩვენგან? კარგი, ნამდვილად არაფერი. მხოლოდ ერთი გეგმა მაქვს. გავიდეთ და მისი დამარცხება ვცადოთ. ეს საშიში ურჩხულია. ამელკა, ნუ სულელო. კარგი, ფლორა უნდა გადავარჩინოთ. რა მოხდება თუ მისი არხის გატეხვას ვეცდებით? გატეხვას? მან როგორღაც ფლორა საკუთარი თავის ფანად აქცია. არხთან დაკავშირებით ნამდვილად რაღაც პრობლემაა. იცი, როგორ უნდა გავტეხოთ არხები? არა, მაგრამ რამდენიმე ჰაკერს ვიცნობ. შეიძლება შეძლონ, მაგრამ კომპიუტერი გჭირდება. ის კაბინეტშია. როგორმე უნდა შევიპაროთ იქ. და გაგდეს ფლიპი, ბლიპი. პი. ეს პრობლემაა, კარგი. რა მოხდება თუ მასთან თამაში დავთანხმდებით? მაგრამ ეს შეიძლება საშიში იყოს. არა მგონია, მაშინვე დამიჭიროს. მას თამაში უნდა. კარგი, ეცადე ყურადღება გადაიტანო. კაბინეტში შევიპარები. ბლიპი. აქ ხარ? კარგი, ბლიპი, შენთან თამაში მინდა. გახსოვს, როცა ვულკანის გაკეთება შემოგთავაზე? ასე რომ, გეთანხმები. მოდი ერთად გავაკეთოთ. დავიწყოთ. აი შენს, ყველგან გეძებდი.
მოდი ექსპერიმენტი ჩავატაროთ. ძალიან საინტერესო იქნება. მე მაქვს სოდა და ძმარი. გამარჯობა, მაქს. ლეო ვარ. შენი დახმარება მჭირდება. კარგი, შეხედე რა მაქვს. ჯერ ასეთი არაფერი გინახავს. კარგი. ძმარი. კარგი. შემდეგ ხურავთ. კი, დაახლა. კი, დაახლა. კი, ბლიპი, ის ჯამბაზი. არ ხუმრობ. ამელკა, როგორ ხარ? მისგან მუხტო მოახერხე, მაგრამ არ ვიცი რამდე ხანს. შენ რა შვები? როგორ ჩანს ეს ბლიპის ყალბი ანგარიშია? ფეიკი? კი, მაქსმა თქვა, რომ ის ახლახან შეიქმნა. კარგი, მაგრამ რატომ? ჯერ არ ვიცით, არის კიდევ ერთი საინტერესო რამე. მაქსმა აღმოაჩინა, ყალბი ბლიპის ვიდეოში გარკვეული ინფორმაცია კოდირებული არის. გასახის ინფორმაცია? მან ჯერ ვერ გაშიფრა, მაგრამ მოიცა რაღაცას წერს. არსების აღწერას და ინსტრუქციებს თუ როგორ დავამარცხოთ იგი. არსება? გულისხმობ რომ? ანუ ამბობ რომ? კი, როგორც ჩანს, ჩვენი ბლიპი უბრალოდ ხუმრობის მოყვარული კლოუნი კი არა, ნამდვილი ურჩხულია. ვაუ, ჰო, მე ამას ხვდებოდი. ასე რომ, მაქსმა გაშიფრა ის. არსებას ჰქვია კოდა. მას ეშინია გარკვეული ხმის, თუ ჩავთავთ, მას შეუძლია გაანადგუროს იგი. ხოდა, მოდი, ჩართე ეს ხმა. ეს ასე მარტივი არ არის, ხმა ჯერ კიდევ საპოვნელია. კარგი, უფრო სწრაფად მოძებნე. როგორ არის ის? არ ვიცი. მაგრამ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, რაც შეგვეძლო. ლეო, ეს მუშაობს. ხოდა, ეს ბლიპის დასასრულია. კი, მაგრამ ფლორას ავუყოთ? არ ვიცი, ის უნდა ვეძებოთ. მაქსიმ წერს. რა არის იქ? ის მწერს, რომ ეს ვიდეოები მას აქამდე არასდროს უნახავს მსგავსი რამე, ძალიან საშინელი და უცნაურია. ძალიან საშინელი. კი, ის მწერს, რომ უმჯობესია წავშალოთ ისინი, სანამ სხვებიც ნახავენ. შეგიძლია მათი წაშლა? კარგი, მაქსმა მომცა ცვლამა. ერთი წამი, სულ ესაა, ბლიპის ყალბი არხი წაიშალა. ფლორა, სად იყავი? არ ვიცი. კარგი, ბლიპის ნახვა მინდოდა და შემდეგ სიბნელე. მადლობა ღმერთს რომ კარგად ხარ. რა მოხდა? სად არის ბლიპი? ის აღარ არის. როგორ? ახლა ყველაფერს მოგიყვებით. ხოდა, ასე იყო. წარმოუდგენელია, არაფერი მახსოვს. ასე უკეთესია. კი, დაივიწყე ეს ბლიპი. ვეცდები. კარგი, შეგვიძლია ტელევიზორში რამეს უყუროთ? ან ინტერნეტში? არა. ბლოგერები აღარასდროს. ხოდა, მართალია, ყველაზე სანდო არხი ამელკა კარამელკა. მოდი ფილმს უყუროთ. ოღონდ საშიშს არა. შეგიძლიათ მოგცეთ რაიმე რჩევა? რომელია თქვენი საყვარელი ფილმი? დაწერეთ კომენტარებში. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ლაიქება. ბევრი ვეცადეთ ამ ვიდეოსთვის. და დააჭირეთ სარისხილად, რათა არ გამოტოვოთ ყველაზე საინტერესო ვიდეოები. ნახვამდის ყველას!